ხუდონხესიდან ნენსკრახესის სვანეთში გიგანტური ჰესების მშენებლობა მაინც გრძელდება. ადგილობრივი მოსახლეობის მამაპაპისეულ მიწის ნაკვეთებს უცხოელ ინვესტორებს კომპენსაციის გარეშე გადასცემენ. სვანეთის უნიკალურ გარემოზე მამლის ზემოქმედების შესახებ კვლავ საუბრობენ გარემოს დაცვითი ორგანიზაციები. მიუხედავად იმისა, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ქართული ოცნება ამ მრჩეველს გიგანტური ჰესების მშენებლობის შეჩერებას პირდებოდა, ენერგეტიკის მინისტრი დღეს სხვაგვარად საუბრობს. ნახეთ ზვიად ხელიძის რეპორტაჟი ზემო სვანეთიდან. ეს მოწყვეტილია ფაქტიურად თავიდან ამ ბალის ხე იდგა, იქეთ მსხალი იდგა, ისინი ჩატანილია და ეგ რა გაჩერებული. ნუ მოკლედ თვითონ ბუნებამ გვიწყობს ხელს კიდევ რა სიტუაციაში იცი ჩააქხე და რა ჯებირივით აკეთებს. მერაბ სუბელიანი დედასთან და ძმასთან ერთად სოფელ ნაკრაში ცხოვრობს. მოვარდნილმა მეწყერმა 2002 წელს სოფლის გეოგრაფია სამუდამოდ და მათ საზიანოდ შეცვალა. იქ სადაც სულ რამდენიმე ხნის წინ სუბელიანები კარტოფილს თესავდნენ, ახლა დამეწყრილი ფერდობია. სახლის საძირკვლამდე 50 მეტრი გადარჩა. სუბელიანების მსგავსად საფრთხე ნაკრაში მცხოვრებ კიდევ 8 ოჯახს ემუქრება. რაც არ არის მყარად რკინაბეტონით, იმან იგრძნო უკვე, მაგრამ ეს სახლი ვერ გრძნობს ჯერჯერობით, მაგრამ საწავა ჩამოსრიალდება აქ ცოტა ხანში ალბათ, თუ მაგას არაფერი არ ეშოვა. მესტიის რაიონის სოფელი ნაკრა ენგურჰესის წყალსაცავიდან 60 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. მსოფლიოში თაღოვანი კაშხლებიდან ერთ-ერთი უდიდესის აშენების შემდეგ მომეტებული ტენიანობის სავალალო შედეგების ხილვა ენგურის ხეობაში ყველგან შეიძლება. ჯვრის წყალსაცავის სიახლოვეს 2010 წელს 100 მეტრამდე გაბიონით გამაგრებული ჯვარი მესტიის გზის მონაკვეთი ჩაიგრა. ახლა მასზე ასფალტის ახალ საფარს სასწრაფოდ აგებენ. ეს კადრები კვირის რეპორტაჟმა 2011 წლის მაისში გადაიღო. მას შემდეგ გვირაბი შეაკეთეს, თუმცა 1 წლის შემდეგაც გვირაბში სარემონტო სამუშაოები კვლავ ჩასატარებელია. გვირაბის თაღის ქვეშ ისევ წვიმს. მდინარე ენგურზე კიდევ ერთი გიგანტური ჰიდროელექტროსადგურის დასრულება 2009 წელს გადაწყდა. ხუდონხესი 702 მეგავატი დადგმული სიმძლავრით საქართველოში სიდიდით მეორე იქნება. 2001 მეტრი სიმაღლის კაშხალს ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული ტრანსელექტრიკა ჯორჯია ააგებს. ტრანსელექტრიკა ჯორჯიას დამფუძნებელი კი ისევ ოფშორში რეგისტრირებული კომპანია ტრანსელექტრიკა ლიმიტედია, რომლის წარმომადგენლებიც ინდოეთის მოქალაქეები არიან. ტრანსელექტრიკა ჯორჯიას ქართველი დირექტორი ამბობს, რომ კომპანიამ კვლევით სამუშაოებზე ათეულობით მილიონი ლარი უკვე დახარჯა. მინდა გითხრათ, რომ 32 ქართველი პროფესორი პირდაპირ იყო ჩართული ამ კვლევის ესე ვთქვათ, კვლევის მუშაობის დროს, კვლევის სცენის კოლგის ქვეშ დიახ. ხოლო ირიბად იყო სადღაც 70 ქართველი სპეციალისტი ჩართული. მაგრამ აქვე მინდა ეს აუღნიშნო და ხაზი გაუსვა, რომ კი ქართველი სპეციალისტების მიერ იქნა ეს დოკუმენტი შემუშავებული, ეს კვლევა, მაგრამ მონიტორინგს ახორციელებდა მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი კომპანია იარემი. კომპანიისა და გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის ავტორი გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელია. ოქტომბრის ბოლოს სასტუმრო ამბასადორში მოწყობილ განხილვაზე სწორედ გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის მიერ მომზადებული გარემოზე ზემოქმედების დოკუმენტი განიხილეს. ჩვენ ამ პროექტის მომზადების ფარგლებში ყავდა ჩართული ძალიან ბევრი ქართველი ყველაზე გამოცდილი ექსპერტი. ესეთ მსგავსი ტიპის დოკუმენტი მინდა გითხრათ, რომ არ მომზადებულა. ამხელა გამოცდილებით, ასე ვთქვათ, ამხელა ენერგია ამაში არავის არ ჩაუდია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ პროექტზე მომზადებულიყო კარგი დასკვნა. ჩვენ მივიღეთ ამ დასკვნის მომზადებაში მონაწილეობა, დავდეთ დოკუმენტი. არანაირი ჩვენ საქართველოს კანონმდებლობით უკაცრავად ბატონო მე ხმა არა მომიგეთ თქვენ როცა საუბრობდით და მაშინ თქვენც მომისმენთ ერთი წუთი როცა მე ვსაუბრობ ძალიან ხო
გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის მიერ მომზადებულ დოკუმენტთან დაკავშირებით შეკითხვები აქვს კიდევ ერთ გარემოს დამცველ ორგანიზაციას. მწვანე ალტერნატივაში მიაჩნიათ, რომ გათვალისწინებული უნდა იქნას ის საფრთხეები, რომელიც ენგურჰეს და ხუდონჰეს ექნება. ამათთან ერთად ენგურის შენაკადზე, მდინარე ნენსკრაზე დაგეგმილია კიდევ ერთი 240 მეგავატიანი ნენსკრა-ჰესის აშენება, რაც მყინვარებზე პირდაპირ ზეგავლენას იქონიებს. მყინვარებზე ზემოქმედება იგივე მეწყერების გააქტიურება, რომელიც ისედაც გააქტიურებული არის ჯვრის წყალსაცავის გამო და ეს თვალნათლივ ჩანს ყველაფერი. პლუს ამას იზრდება, რა თქმა უნდა, სეისმური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ზემოქმედება იქნება, იმიტომ რომ ეს არის ისედაც აქტიური ზონა და დადგენილი არის 100 მეტრზე მაღალი კაშხალი მაპროვოცირებელია სწორედ ამ პროცესების. ენგურის ხეობა დამთავრდა, სვანეთის დამთავრდა, ეს გესები რო აშენდება, მერე სვანეთი აღარ იქნება. $78 წლის კაკო ზუმაძე ხაიშის თემის სოფელ ტობარიდან ჯერ კიდევ 1980 წელს იძულებით მუხრანში გადასახლდა. 1978 წელს გამოცხადებული მშენებლობა 1989 წელს შეჩერდა. 1992 წელს კი კაკო ზუმაძეს მეუღლე გარდაეცვალა და მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად გადაწყვიტა უკან, მშობლიურ სოფელში დაბრუნებულიყო. შვილები პატარები იყო სამივე. აქ დედა ყავდა მაშინ ცოცხალი ვეჯითი და ჩამოვიყვანე. სოფელი ტობარი უშუალოდ დატბორვის ზონაში არ ხვდება. თუმცა ახალი ჰესის აშენების შემდეგ გარე სამყაროსგან იზოლირებული აღმოჩნდება. ტობარელები იძულებული გახდებიან სხვაგან გადასახლდნენ. მე ახლა თქვათ დამაყენა რაღაც ძალამ სიკვდილის წინაშე. სხვაგან სიკვდილს აქ ვირჩევ მე. იმიტომ რომ აი სასაფლაო იქ არის შემაღლებული ადგილია და მამა იქ ასვენია ჩემი და აქ დაბადებული ეს ადგილი ჩემთვის უძვირფასესია. მაინც მიდის და ადგილი გადასახლებამდე ტობარელებს შესაბამისი კომპენსაცია ეკუთვნით. თუმცა საჯარო რეესტრი მათ მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთების რეგისტრაციაზე უარს ამბობს. ადგილობრივების მსგავსად ზუმაძეებს მსხვილფეხა პირუტყვისთვის საძოვარი და საკარტოფილედ მიწის ნაკვეთი სოფლიდან მოშორებით აქვთ. და მათ შემოსავალს სწორედ ეს სასოფლო-სამეურნეო სავარგულები წარმოადგენს. მათ დაკანონებაზე კი შესაბამისმა სახელმწიფო უწყებებმა უარი განაცხადეს. იმაზე ახლოს არ მიგვიკარეს. ის ახლა მე რა ვიციო შენ მთის წვერზე რა გაქო. იქ ახლა ბევრი არაფერი, მაგრამ საზაფხულო კარავი გვაქვს მრგვალი ხებისაგან აშენებული და რამდენიც გვჭირდება იმის მიხედვით შემოღობილი საკარტოფილე. კარტოფილის მოსავალს ვიღებთ იქ. კუთვნილი მიწის რეგისტრაციაზე უარს ეუბნებიან ხაიშე ლალიგელოვანსა და ვარდოჭკადუას. მათი კუთვნილი მიწის ნაკვეთი საკომლო წიგნში აღნიშნულია. როგორც კი მიწის კანონის შესაბამისად რეგისტრაციაზე გადაწყვიტეს, აღმოჩნდა, რომ ქონებას ჯერ ეკონომიკის სამინისტრო დაეპატრონა, მოგვიანებით კი ჰესის მშენებელ კომპანიას ტრანსელექტრიკას გადასცა. საკომლო წიგნში ვარ, ახლა ამჟამად ცალკე კომლად ვარ, მაგრამ ციდან ჩამოკიდებული, როგორც ხედავთ რა, რომ არ გვიფორმებენ მიწაწყალს და ვარ ახლა ამ წუთში ნაქირავებ ბინაში. საკომლო დამთარში რო გვეწერა ჩვენ წინაპრებს, მაშინ ავედი და ქაღალდზე გადავიტანეთ არქივში, ამოვიწერეთ ყველაფერი, მაგრამ შემდეგ ამ მთავრობამ ვარი გვითხრა. ბადრიგელოვანმა მიწის ნაკვეთი სახლის ასაშენებლად 20 წლის წინ შეიძინა. ნასყიდობის ხელშეკრულებაც აქვს და ცოცხალი მოწმეც ჰყავს. მიწის ნაკვეთის გამყიდველი. რამდენიმე წლის წინ მობილური ოპერატორები საკუთარი გადამცემების განთავსების შესახებ მოლაპარაკებებს სწორედ მასთან აწარმოებდნენ. დაუოჯახებელმა გელოვანმა სახლის აშენება და მიწის გაფორმება როდესაც გადაწყვიტა, აღმოჩნდა, რომ ეს ნაკვეთიც ტრანსელექტრიკას ეკუთვნის. რას ვაპირებ და რითიც იქნება, მე ამ მიწას არ დავთმობ.
აი ამას ვაპირებ. სასამართლოთი იქნება თუ სხვა მოლაპარაკებით იქნება თუ რა ვიცი, ნებაყოფილობით. აზომვით სამუშაოებს ხაიში და მის მიმდებარე ტერიტორიებზე მიწის მესაკუთრეთა დაცვის ასოციაცია აწარმოებდა. ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ვანო მერაბიშვილია. მიწის მესაკუთრეთა დაცვის ასოციაციამ კომენტარზე უარი განაცხადა. კომპანია ტრანსელექტრიკას ქართველი დირექტორი გვეუბნება, რომ 1500 ჰექტარი მიწა ენგურის ხეობაში მათ ეკონომიკის სამინისტრომ გადასცა და სამინისტროს კომპეტენტურ და სამართლიან გადაწყვეტილებაში ეჭვის შეტანის საფუძველი არ აქვს. ამასთან ტრანსელექტრიკამ მზად არის კომპენსაციის საკითხი თითოეულ მოსახლესთან ცალ-ცალკე განიხილოს. თუ იქ კონკრეტულ მოსახლეს კონკრეტული პრეტენზია აქვს, ჩვენ მზად ვართ სახელმწიფოსთან ერთად დავსხდეთ ამ ხალხთან და ყველა ეს საკითხი დეტალურად გავიაროთ. საინტერესო იქნება ეს საკითხი სწორედ საჯარო განხილვაზე დაისვას, რა ტერიტორიებს მოიცავს ეს 1500 ჰექტარი, იმიტომ რომ პრაქტიკულად გამოდის ისე, რომ მოსახლეობა უკვე ქონების გარეშე არის იქ დარჩენილი და საუბარი რაღაც სამართლიან კომპენსაციებზე აქ როგორც სხვა პროექტებში ხდება, აქ უკვე უადგილოც კი არის. სეისმურობის მაღალი მაჩვენებლის გათვალისწინებით დიდი ჰესებისა და ატომური ელექტროსადგურების მშენებლობის აკრძალვა, ენერგიის ალტერნატიული და განახლებადი წყაროების გამოყენების ხელშეწყობა, მოსახლეობაში ამ სახის ინდივიდუალური სისტემების გავრცელების მხარდაჭერა, ენერგოეფექტიანობის გაზრდისკენ მიმართული სახელმწიფო პროგრამების განხორციელება, ქვეყანაში ელექტროენერგიის მოთხოვნის ზრდისა და თანამედროვე გარემოსდაცვითი სტანდარტების გათვალისწინებით მიკრო და მცირე ჰესების მშენებლობის, აგრეთვე არსებული ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაციის ხელშეწყობა. ეს ამონარიდია ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამიდან. არჩევნებში გამარჯვებიდან თითქმის 2 თვის შემდეგ ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების ახალი მინისტრი კახი კალაძე საარჩევნო პროგრამის განსხვავებულ ინტერპრეტაციაზე საუბრობს. მე არ ვიცი რატო წარმოიშვა ეს იდეა თითქოს ჩვენ ვარი ვთქვით დიდი ჰესების აშენებაზე და არ განვახორციელებდით. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩემს მიერ გაკეთებული განცხადებები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ აუცილებლად გაგრძელდება მცირე და საშუალო ჰესების მშენებლობა. დიდი ჰესების მშენებლობას რაც შეეხება აუცილებლად შევისწავლით, განვიხილავთ რამდენად აუცილებელია ამ ყველაფრის გაკეთება და თუ მოხდება, თუ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, რომ აუცილებელია, უნდა აშენდეს, ეს ყველაფერი გაკეთდება გარემოს დაცვის სტანდარტების გათვალისწინებით. ხაიში კვლევითი სამუშაოები ახლაც მიმდინარეობს. ამოწმებენ სამუშაო გვირაბს, სადაც კაშხლის მშენებლობის დაწყების შემთხვევაში ენგური იდინებს. იღებენ ქანების ნიმუშებს, ახარისხებენ კერნებს. ხუდონჰესის გარემოზე ზემოქმედების ანგარიში საბოლოო განხილვები 2012 წლის დეკემბრის ბოლოს უნდა შედგეს. ხაიშის თემის 500-მდე ოჯახი, დაახლოებით 1600-მდე ადამიანი გაურკვევლობაშია. გადაასახლებენ თუ დატოვებენ. 1978 წლიდან ხუდონჰესის სამუშაოების დაწყებიდან 34 წლის შემდეგ ეს უკვე მერამდენედ არიან მსგავს სიტუაციაში, სათვალავი თავად ხაიშელებსაც აერიათ. ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. სტუდია GNS-ი ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებად, კარგად ბრძანდებოდეთ.